საქართველოს მასშტაბით რესტორნების ფუნქციონირება სრულად მარტის დასაწყისიდან აღდგება. ამის შესახებ საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა უწყებათაშორისი საკოორდინაციო საბჭოს სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. როგორც ღარიბაშვილმა აღნიშნა, რესტორნები 1 მარტიდან ბათუმში, ხოლო 8 მარტიდან დანარჩენ საქართველოში გაიხსნება. რაც შეეხება სხვა შეზღუდვებს, სპორტული დარბაზები 15 მარტიდან დაიწყებენ ფუნქციონირებას. კონფერენცია და ტრენინგები შესაბამისი პროტოკოლის დაცვით განახლდება 1 მარტიდან 8 მარტიდან შაბათ-კვირას. შაბათ-კვირის ჩათვლით იმუშავებს აეჭრომოლები, ბაზრობები და საცავო გაყიდვების ობიექტები. ასევე შაბათ-კვირის ჩათვლით ამუშავდება მუნიციპალური ტრანსპორტი. საქალაქთაშორისო ტრანსპორტი ამოქმედდება 25 თებერვლიდან, ანუ ხვალიდან. რაც შეეხება კომენდანტის საათს, ის 21 საათიდან დილის 5 საათამდე კვლავ ძალაში რჩება. ეს არის გადაწყვეტილებები, რომელიც საბჭომ დღევანდელ სხდომაზე მიიღო. თელარეგელანტია მოისმინა განცხადებები, რომელიც მთავრობის სხდომის შემდეგ გამართულ პრესკონფერენციაზე გაკეთდა და ახლა უფრო მეც თავად მოგვიყვება. თელარა, საღამომშვიდობის. როგორც ხედავთ, რიგი შეზღუდებისა იხსნება, მაგრამ კომენდანტი რჩება. რატომ არ შეცვალა გადაწყვეტილება კომენდანტის საათზე საბჭომ? ბექა, საკოორდინაციო საბჭოს წევრებმა, მათ შორის ეკონომიკის მინისტრმა, დღეს ერთხმად განაცხადეს, რომ კომენდანტის საათი აღმოჩნდა მობილობის შემცირებისთვის ყველაზე ეფექტური საშუალება. ამიტომ დატოვეს ის ძალაში, არც მინიმუმ 2 საათით გვიან 23 საათიდან დაწყებაზე გაითვალისწინეს ბიზნესის თხოვნა თუ მოთხოვნა. ვერც იმაზე მივიღეთ დღეს კონკრეტული პასუხი, როდიდან იფიქრებს მთავრობა კომენდანტის მოხსნაზე. მაგალითად, ინფიცირების მაჩვენებელი რამდენ პროცენტამდე უნდა შემცირდეს, რომ კომენდანტი გაუქმდეს. რაც შეეხება სხვა შემსუბუქებებს და კითხვებს, რაზეც ვეცადეთ პასუხები მიგვეღო, პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ თავად პრემიერმა კი ჩაიკითხა უწყებათაშორისი საბჭოს სხდომის გადაწყვეტილება შეზღუდვების შემსუბუქებაზე, მაგრამ ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს მედის არცერთ კითხვას არ უპასუხა, არადა კითხვა ბევრია მისი მისამართით, განსაკუთრებით კი ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ კრიზისზე, რომელსაც თითქმის ყველა საერთაშორისო პარტნიორი ნეგატიურად აფასებს და ბუნებრივია ეს ვითარება აისახება უარყოფითად ქვეყნის საინვესტიციო გარემოზე და ზოგადად ქვეყანაზე. მოკლედ, ირაკლი ღარიბაშვილმა ფიქრობ დისკომფორტულ კითხვებს დღეს თავი არ და დღეს მედიის წინაშე ასევე დიდხანს არც ნათია თურნავა გაჩერდა, ამიტომ ეკონომიკის მინისტრთან მხოლოდ ერთი კითხვის დასმა მოახერხეთ, რატომ ვერ ახერხებს მთავრობა ოდნავ მაინც პროგნოზირებადი გარემო შეუქმნას ბიზნესს, რადგან წინა კვირას მკაფიოდ თქვეს, რომ ზამთრის კურორტები არ გაიხსნებოდა წელს და აჭარის შეცდომებს არ გაიმეორებდნენ, როგორც ეკატერინე ტიკარაძე ამბობდა. დღეს კი კერძო სექტორს მთავრობამ უთხრა, რომ ხვალიდან 4-ვე ზამთრის კურორტზე, ზამთრის 4-ვე კურორტზე იქნება სასტუმროები, ხოლო საბაგიროები 8 მარტიდან. მინისტრმა, ასე ვთქვათ, კითხვა დაგვიწუნა. მე ფიქრობ, რომ დღეს იმდენად მნიშვნელოვანი და პოზიტიური გადაწყვეტილება მივიღეთ ბიზნესისთვის, რომ აქ ახლა რაღაცა დაუშვათ კითხვის დასვა, რატო გუშინ წინ არ მიიღეთ, ცოტა უადგილოა. არ მიწყინოთ. ახლა იმისთვის, რომ ჩვენ მისულიყავით დღევანდელ დღემდე და საკმაოდ თამამი გადაწყვეტილება მივეღო და თამამი გადაწყვეტილებაა, როდესაც მთელი რიგი სფეროები ერთდროულად, ზოგი 1 მარტს იქნება, ზოგი ხვალ იქნება, ზოგი 8 მარტს იქნება, ამისთვის ჩვენ უნდა ძალიან ბევრი გვემუშავა და რეალურად უნდა დაგვენახა, რომ დადებითობის მაჩვენებელი არამარტო ერთ ან ორ რეგიონშია დაწეული, არამედ მთლიანად საქართველოში და ეს არ არის ერთჯერადი შემცირება, ეს არის სტაბილური ვითარება. ეხლა უფრო მეტსაც გეტყვით, ჩვენ ვერ გამოვრიცხავთ, დღეს ქონდა ამაზე მსჯელობა და ამას აბსოლუტურად ვიაზრებთ, რომ მომავალში აი ესეთმა გახსნებმა გარკვეული გაუარესებაც გამოიწვიოს ეპიდვითარების, ეს რისკი ყოველთვის არსებობს, ამიტომ ჩვენ ხაზს უსვამთ და პრემიერ-მინისტრმაც ამაზე ისაუბრა, რომ ეს არის ერთობლივი პასუხისგებლობა. ეკონომიკის მინისტრმა რამდენჯერმე გაუსვა დღეს ხაზი, რომ ბიზნესის პრობლემა არის მთავრობის პრობლემაც, მაგრამ თუ რეგულაციები ზედმიწევნით არ შესრულდა და ეპიდვითარებაზე ამ გახსნება ნეგატიური გავლენა იქონია, მთავრობა იტოვებს უფლებას კვლავ დააწესოს შეზღუდვები, მაგრამ იმედი აქვს, რომ ეს არ მოუწევთ. აღსანიშნავია, რომ 26, 27 და 28 თებერვალს ბაკურიანი სკიკროსის მსოფლიო თასის ეტაპს უმასპინძლებს, როგორც ნათია თურნავამ თქვა, 500-მდე მონაწილე სპორტსმენს ელიან და როგორც ჩანს სასტუმრო ის გახსნაც ამიტომ დააჩქარეს. ახლა მთავარია ცივი ამინდები ცოტა მეტხანს შენარჩუნდეს, რადგან საბაგიროები მხოლოდ 8 მარტიდან იხსნება. რაც შეეხება რესტორნებს, ისინიც 8 მარტიდან შიდა სივრცეების გახსნის უფლებას მოიპოვებენ, მაგრამ ექნებათ ვალდებულებაც, რომ გატესტონ თანამშრომლებს, თუმცა დასაწყისში ამ ხარჯს ბაზრობების და მოლების მსგავსად ისო მთავრობა აიღებს.
თქვენ ძალიან მკაცრად დავაკვირდებით თუ როგორ მიდის აქ პროტოკოლების შესრულება. სხვა შორის მინდა ვთქვა, რომ ჩვენ მქონდა არაერთი შეხვედრა სარესტორნო ინდუსტრიასთან და დავინახეთ მათი მხრიდან არსებითად პასუხისგებლიანი მიდგომა. აქაც იქნება აუცილებელი სავალდებულო ტესტირება მათი პერსონალისთვის. კაცრი კონტროლი იმაზე, რომ ეგრეთ წოდებული სოციალური ღონისძიებები, სადაც ბევრი ადამიანი იღებს მონაწილეობას კლავაც, რომელიც შეზღუდვაში რჩება, არ განხორციელდეს, არ ჩატარდეს და ამაზე პასუხისგებლობა მზათვარდ კიდევ უფრო გავამკაცროთ. მაგრამ მთლიანობაში ეს გადაწყვეტილება აუცილებელი არის იმ დაახლოებით 200,000 ადამიანისთვის, ვინც არის დასაქმებული ამ სფეროში და ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ ამ ადამიანებმა მაქსიმალურად შეინარჩუნონ სამუშაო ადგილები. რესტორნები შაბათ-კვირას კვლავ დახურული რჩება, ჯერჯერობით განსხვავებით ბაზრობებისა და მოლებისა, რომელთაც 8 მარტიდან უკვე ექნებათ შაბათ-კვირას მუშაობის უფლება. კიდევ ერთი სიახლე, რაც დღეს ნათია თურნავას გამოვისმინეთ, შეეხებოდა ვიზიტორების მიღების წესებს. კერძოდ, გაფართოვდა იმ ქვეყნების სია, საიდანაც საქართველოში ნეგატიური PCR ტესტით შემოსვლა შეეძლებათ ვიზიტორებს. ესენია მეზობელი სომხეთი, აზერბაიჯანი, ასევე უკრაინა, ყაზახეთი, რუსეთი და ბელარუსი. საზღვარი გვაქვს, შეიძლება თუ არა ავტოტრანსპორტით შემოვიდნენ თუ მხოლოდ ავიაგზით? ამ ეტაპზე ბექა მხოლოდ ავიაგზით, როგორც ჩანს, დიდი ნაკადის გაკონტროლების მაინც ეშინიან ფრთხილობს მთავრობა, ამიტომ ნაკლებად მოსალოდნელია იგივე სომხეთიდან ან აზერბაიჯანიდან ჩამოფრიდნენ ვიზიტორები საქართველოში. მოკლედ ნახოთ, როგორი იქნება ინტერესი, ეს გამოჩნდება. აღსანიშნავია ისიც, რომ მეზობლების ნაწილში, ისევე როგორც ჩვენთან, ვაქცინაცია არაა დაწყებული და ამაზეც ვკითხეთ დღეს ამირან გამყრელიძეს და თამარ გაბუნიას. აუცრელ ქვეყანაში ისევ აუცრელი ვიზიტორების მიღება ხომ არ გაზრდის რისკს ეპიდვითარების? მაგრამ გითხრეს, რომ არა, რადგან PCR ტესტის წარდგენა მოუწევთ ვიზიტორებს საზღვარზე. და ბოლოს, პრინციპში, როდის შემოა საქართველოში ვაქცინა, ბუნებრივი, ეს არის კითხვა, რომელიც თანაბრად მნიშვნელოვანია დღეს ყველასთვის და განსაზღვრავს ეკონომიკის აღდგენასაც მათ შორის. რა გავიგეთ ახალი დღეს? მოკლედ, როგორც ვიცით, თებერვლის ბოლომდე ელოდა საქართველო 29,250 დოზა ფაიზერის ვაქცინას, მაგრამ დღეს მთავრობა გვეუბნება, რომ ფაიზერმა ახალი პირობები წაუყენა ქვეყანას და საქართველოს მსგავსად კიდევ 4 ქვეყანა კოვაქსის პლატფორმით ჯერჯერობით ვერ იღებს ვაქცინას. ამ მანდროში გადაიწია, რაც შეეხება ასტრაზენეკას 150,000 დოზას, რომელზეც წინა კვირებში მთავრობა ასევე გვეუბნებოდა, რომ პირდაპირ მწარმოებლის გაყიდულობდა, არც მასზე ვიცით ზუსტად როდის ჩამოვა, მაგრამ როგორც ჩანს, ფაიზერზე უფრო ადრეელიან, რადგან დღეს ამირან გამყრელიძემ თქვა, რომ უკვე მუშაობენ იმაზე, რომ შესაბამისი კადრები გადაამზადონ ვაქცინაციისთვის. მოკლედ, როგორც NCDC-ის ხელმძღვანელს, ისე თამარ გაბუნიას, ჯანდაცვის მინისტრის მოადგილეს, იმედი აქვთ და ფიქრობენ, რომ ვაქცინაცია საქართველოში მარტის ბოლომდე მაინც დაიწყება. ფაიზერმა გამოაგზავნა დამატებითი მოთხოვნების წერილი, სადაც დაზუსტებულია ცივი ჯაჭვის პირობები, რა უნდა დავიცვა და ძალიან დეტალური ინსტრუქცია, როგორ უნდა მოხდეს მიღებული ვაქცინის ტრანსპორტირება აეროპორტიდან უკვე შემდეგ დაავადებათა კონტროლის ცენტრამდე, რადგან აეროპორტამდე ტრანსპორტირების ვალდებულებას აიღებს თავად ფაიზერი თავის თავზე. ამ შემთხვევაში UNICEF-ის ჩართვა უნდა დაზუსტდეს, მოხდება თუ არა. 4 ქვეყანა იყო ამ პირველი მოწოდების რიგში. რაც ეხება 150,000 დოზას, ამაზეც ხელშეკრულება ჩვენი მხრიდან, პროცედურები დასრულებულია, ველოდებით კიდევ გარკვეულ ფორმალობებს იმისთვის, რომ თანხა გადავიხადოთ და უკვე დაიწყება მოწოდების პროცედურა AstraZeneca-ს ვაქცინასთან დაკავშირებით. მოკლედ, ვრჩებით მოლოდინის რეჟიმში, ველოდებით ვაქცინას, რომლის ჩამოსვლის ვადებმა რამდენჯერმე გადაიწია, როგორც უკვე აღნიშნეს საკოორდინაციო საბჭოს წევრები კი გვაიმედებენ, რომ მარტის ბოლომდე სავარაუდო დაიწყება ვაქცინაცია. მაგრამ თავად ახალ პრემიერს უნდა ითქვას, რომ დღეს საიმედო ამაზე არაფერი უთქვამს. მადლობა, ეს თელა რა გელანდია იყო.